გავაგრძელებთ გადაცემას ისე, რომ არ გავიხსენოთ გიგალ ორთქიფანიძე, რადგან დღეს მისი დაბადების დღეა. გიგალ ორთქიფანიძე, რომელიც განსაკუთრებული ფიგურა იყო ქართული თეატრის ისტორიაში, ის არ იყო მხოლოდ რეჟისორი, ის იყო მოღვაწე თეატრის ადამიანი, რომელიც განსაკუთრებულად იყო ქართული, ყველაფერი ქართული და ეროვნულის მიმართ ანთებული და მისი მოღვაწეობა მართლა განსაკუთრებულად ძვირფასია. ბავშვობიდანვე ეზიარა თეატრს, განსაკუთრებულად უყვარდა საოპერო მიმართულება, რადგან ბიძამისი ევგენი მიქელაძე გახლდათ დიდი ქართველი დირიჟორი, რომელმაც განსაკუთრებული წვლილი შეიტანა ქართული მუსიკის განვითარებაში და სხვათა შორის აი ევგენი მიქელაძე გამოცდიდა ხოლმე გიგას მუსიკალურობას, ორკესტრანტებს ეუბნებოდა, რომ მოდით ახლა ერთი ნოტი შეცდომით აიღეთ და გიგა თუ გამოიცნობსო და გიგას ეთქოდა, რომ აბა ახლა რა იქნება აქ არასწორიო და უცბად გიგალ ორთქიფანიძე, როდესაც მიდიოდა მუსიკა უკრავდა, ეთქოდა, რომ აი აქ რაღაც არ იყოს სწორათო და ხვდებოდა, რომ საოცარი მუსიკალური ნიჭი ჰქონდა და სხვათა შორის ფიქრობდა კიდევაც დირიჟორობაზე. მრავალმხრივ ნიჭიერი იყო გიგალ ორთქიფანიძე, ასევე დიდი ტრაგედია მოხდა მათ ოჯახში, არა ერთი და ორი დახვრეტებისა და გადასახლებასთან ერთად. გიგალ ორთქიფანიძე ბავშვი იყო, როდესაც ხიდან ჩამოვარდა და ფეხის მოჭრა გახდა აუცილებელი და ეს ამბავი ყველაზე მეტად მწვრთნელმა ანდრო ჟორდანიამ განიცადა, რადგან ანდრო ჟორდანია ამბობდა, რომ ეს იყო ერთ-ერთი საუკეთესო ბავშვი, რომელსაც შეეძლო ფეხბურთში გაეგრძელებინა თავი და თბილისის უბნებში და ეზოებში გიგა ერთ-ერთ საუკეთესო თამაშობდა ფეხბურთსო, თუმცა რასაკვირველია ამ ტრავმის და ტრაგედიის შემდეგ მან ვერ გააგრძელა ფეხბურთის საფეხბურთო კარიერა, მაგრამ გააგრძელა თეატრალური მოღვაწეობა და არაერთი მნიშვნელოვანი საქმის ინიციატორი იყო და ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ გიგა იყო, რომ სადაც მიდიოდა იქ ყოველთვის რაღაც ახალი პერიოდი იწყებოდა. მის სახელს უკავშირდება რუსთავის თეატრის დაარსება 1967 წელს და ქალაქი, სადაც ფუნქციონირება ახლიდან იწყებოდა და არავითარი თეატრალური წარსული არ არსებობდა, სწორედ გიგალ ორთქიფანიძემ შექმნა თეატრალური მოღვაწეობა. ასევე გიგალ ორთქიფანიძეს უკავშირდება ნოდარ დუმბაძის, როგორც თეატრალური ცხოვრების გაგრძელება, ფაქტობრივად მან მოარგო თეატრალურ სივრცეს დუმბაძის ნაწარმოებები და მისი პირველი სპექტაკლი დუმბაძის ნაწარმოებებს შორის ეს იყო მე ბები ელიკო და ილარიონი და ეს იყო მართლა თეატრალური შედევრი დღესასწაული, სადაც გასაოცარი როლები შეიქმნა და სესილე თაკაიშვილის საუკეთესო როლი ბებიას როლი სწორედ გიგალ ორთქიფანიძესთან ერთად არის გაკეთებული, რომელიც მერე უკვე სესილიამ ფილმში ითამაშა თენგიზ აბულაძესთან. არ შეიძლება ვისაუბროთ გიგალ ორთქიფანიძეზე და არ ვახსენოთ მის კინოში მოღვაწეობა და ფილმები, რომელიც განსაკუთრებულად ძვირფასია მაყურებლისთვის და სულ გადის და სულ აქტუალურია, და თუთაშხიათი დაწყებული თეთრი ბაირაღებით დამთავრებული, მეტეხის ჩრდილი, რომელიც დადგა მან რუსთაველის თეატრში და სერგო ზაქარიაძის ერთ-ერთი საუკეთესო როლი იყო მეწაღის როლი. სხვათა შორის ძირითადი მისი მოღვაწეობა უკავშირდება მარჯანიშვილის თეატრს და გიგალ ორთქიფანიძე იყო ადამიანი, რომელიც მიუხედავად პიროვნული უთანხმოებისა, აი მაგალითად ქალბატონ ვერიკოან ჯაფარიძესთან ბოლო პერიოდში ხო მაინც აკავებდა სპექტაკლებში, რადგან იცოდა, რომ ის იმ როლისთვის იყო საუკეთესო, მისთვის ყველაფერი ხო პროფესიონალიზმი იყო მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და გიგალ ორთქიფანიძის თვისებებზე როდესაც საუბრობენ ხოლმე, ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ის დამოკიდებულება სხვისი შემოქმედების მიმართ. არიან ადამიანები, რომელიც საკუთარ შემოქმედებაზე ფიქრობენ ხოლმე, მაგრამ ხო და გიგა უნდოდა ყველასათვის წარმატება და უხარო და ყველას წარმატება, მე არ დამევიწყდება არასოდეს, როდესაც უკვე ბოლო ჟამი იყო მისი ცხოვრებისა, ის იყო საავადმყოფოში და მე მივდიოდი ხოლმე, თუ ერთი დღე გამიცდებოდა ეკა, მირეკავდა დღეს რატო არ მოხვედიო და მაყოლებდა რა ხდებოდა ქართულ თეატრში და როდესაც მოუყვებოდი, რომ აი თელავში ეს მოხდა, ამ თეატრმა ეს სპექტაკლი ითამაშა, იმ თეატრმა ეს სპექტაკლი ითამაშა, აი სიხარულის ცრემლები მოსდიოდა, რადგან იცოდა გიგალ ორთქიფანიძემ ქართული თეატრის სიყვარული და ეს გულწრფელობა ალბათ მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იყო. არ ქეთევან კიკნაძე არის გიგალ ორთქიფანიძის მარადიული სიყვარული, რომელიც მასაც ძალიან უჭირს ახლა და ყველაზე მეტად ალბათ ქალბატონ ქეთინოსთვის არის რთული დღევანდელი დღე და თან ბედნიერიც, იმიტომ რომ დღევანდელ დღეს დაიბადა გიგალ ორთქიფანიძე და ესეც საოცარი თეატრალური წყვილი არსებობდა გიგას და ქეთინოს სახით. მე ქეთინოს მინდა მიულოცო დღევანდელი დღე, რადგან მისი გიგა გაჩნდა ამ დღეს და ძვირფას ტელემაყურებელს რომ კი შევახსენებ, რომ მას დღეს 93 წელი შეუსრულდებოდა, ასეთი იყო დიდებული ქართველი თეატრალური მოღვაწე და საზოგადო მოღვაწე გიგალ ორთქიფანიძე.